იყო დრო, როცა აქ სიცოცხლე დუღდა. გრემი, კახეთის სამეფოს მედიდური გვირგვინი დვინი და აბრეშუმის გზის მარგალიტი. ქალაქი, რომელიც სულ რაღაც საუკუნე ნახევარში რეგიონის პოლიტიკურ და ეკონომიკურ გულად იქცა. მაგრამ იმპერიულ ამბიციას მუდმივად სდევს ნგრევის წყურვილი. ირანის შაჰი აბას პირველი კახეთს მოადგა არა მხოლოდ დასაპყრობად, არამედ ამ ურჩი მხარის მიწასთან გასასწორებლად. მისი მიზანი დაუნდობელი იყო: ქართველთაგან დაცლილი კახეთი. ერთ ღამეში საუკუნის ნაშენი დიდება ცეცხლმა შთანთქა. ქალაქი, რომელმაც არსებობა შეწყვიტა. 70-დან 70,000-მდე მოკლული და 200,000-მდე გადასახლებული კახელი, რომელთა ფეხის ხმამ შორს, ფერეიდანში ჰპოვა ექო. დღეს გორაკზე მედიდურად მხოლოდ მთავარანგელოზთა ტაძარი აღმართულა. ის ერთადერთი ცოცხალი მოწმეა იმ დიდი ტრაგედიისა. გრემი, შეხსენება იმისა, რომ დიდება მსხვრევადია, ისტორია კი დაუნდობელი. მეტი ისტორიული ფაქტისთვის კი გამოიწერეთ ჩვენი გვერდი.